გამარჯობა, ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. 10 ოქტომბრიდან არულია ამბავს სკოლაში. მოსტაცეს თუ არა მამაკაცს 17 წლის ქალიშვილი სირიაში გასაგზავნად, რას ყვებიან ოჯახში და საჯარო სკოლაში. Ჭუიაქვთ რომ რაღაც სხვა მიზნებისთვის არის გოგონა წაყვანილი. სკოლაში იმენ გამო არ დავდივარ ტანისა მოსიარა მაქვს. საქართველოში ყოველწლიურად 7-მდე ბავშვი იღუპება, 9 მილიონი ქალი და ბავშვი კი არასრულფასოვნად იკვებება. ერთი ოჯახის მაგალითი რა პირობებში იზრდება 4 ბავშვი 8 სულიან ოჯახში და რა საფრთხე შეიძლება შეექმნათ თუ მათ გამოკვებაზე ვინ მიარისრუნებს. ეგეთი უბედურად ავარ. ბევრჯერ შივრებით დავწოლილი ვარ, თო პური არ აქვს. იქნებ ვინმე დაეხმაროს, იქნებ ვიღაცამ შეწყალება გამოიღოს. რამდენად საგანგაშოა ქვეყანაში მდგომარეობა და როგორ უნდა იკვებონ ბავშვებმა, რომ მათ ფიზიკურ და გონებრივ განვითარებას ხელი არ შეეშალოს. ამაზე გაეროს ბავშვთა ფონდის ხელმძღვანელი და ოჯახის ექიმი ისაუბრებენ. კახეთში მგზავრები იაფი მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშვნას მოითხოვენ. მუნიციპალური ტრანსპორტი ზოგი ვერ იხდის ტაქსის ხურთან. უნდა იყოს იაფი ალტერნატიული გადაადგილების საშუალება. Centuries ago on the old Silk Road. არის თუ არა საქართველოს მსოფლიოს ღვინის საკვანი, მაშინ როცა CNN-ზე საქართველოს პოპულარიზაციის შესახებ რეპორტაჟები გადის, რა ხდება ტურიზმის კუთხით კახეთში, სტუმრობენ თუ არა ღვინის მარნებს ტურისტები. მე აზრით რეკლამა კიდევ აკლია ევროპაში. ტრადიციული ყველაფერი მოწონთ, რაც ღვინოსთან არის დაკავშირებული. ეთერშია ტელეკომპანია გურჯაანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება დღეს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის სტატისტიკით საქართველოში ყოველწლიურად 7-მდე ბავშვი იღუპება, 9 მილიონი ქალი და ბავშვი კი არასრულფასოვნად იკვებება. დღევანდელი ჩვენი გადაცემის მთავარი თემა სწორედ არასრულფასოვანი კვებისგან გამოწვეული პრობლემებია. რამდენიმე წუთში ამ თემაზე თბილისიდან ჩაგვერთვება გაეროს ბავშვთა ფონდის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე, ასევე ოჯახის ექიმი ელმირა ბეციაშვილი. დაგველოდეთ, მანამდე კი დღის სხვა თემები. კახეთის ერთ-ერთ მუნიციპალიტეტში მშობელი ერწმუნება, რომ მისი 17 წლის ქალიშვილი მოიტაცეს და სირიაში გაგზავნას უპირებენ. მამის ინფორმაციით, მისი ქალიშვილი 4 ოქტომბერს თანატოლზე დაინიშნა, 2 დღეში კი ჭრაკერვის მასწავლებელმა უნებართოდ წაიყვანა და გაათხოვა. ოჯახის ინფორმაციით, ეს ქალბატონი ერთ-ერთი ორგანიზაციის წარმომადგენელია. ოჯახი შიშობს, რომ ერთ თვეში, როდესაც მათი ქალიშვილი სრულწლოვანი გახდება, ქვეყნიდან გაიყვანენ. ფაქტზე უკვე დაიწყო მოკვლევა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, ასევე საკითხს სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლების სწავლობენ. ისინი კომენტარის გაკეთებას მხოლოდ საქმის დასრულების შემდეგ აპირებენ. მე მინდა ბავშვი, ჩემ ბავშვი დაბრუნდეს და ისწავლოს სკოლაში. გოგომ თქვა, რო ჩემ ნებით არ ზავედი მე, არ მიუღარდის ფიძი. ამ გოგომ წაიღონეს სახლი მის მერე რა გაკეთეს, რა არ გაკეთეს, არ ვიცი. სრიაში მუთან რა იქ მიღავს და იქ გაგდიან, რა ვიცი რა. დაახლოებით 10 ოქტომბრიდან არულია ამბავს სკოლაში. მშობლები იყვნენ ჩემთან მოსულები ამასთან დაკავშირებით და მშობლებისგან მაქვს ინფორმაცია. სოფელში ვიღაც ასწავლიდა ჭრაკერვას თუ რაღაცების შეკერვას და ეს ბავშვი დადიოდა მასთან სასწავლად. და არ ვიცი იმ ქალის გავლენით როგორღაც მოხდა ესეთნაირად, რომ ამ ქალმა ეს გოგონა წაიყვანა და ვიღაცას შერთო ცოლად. მაგრამ მშობლებს ეჭვიეპარებათ, რომ გოგონა გათხოვილია საერთოდ. ეჭვიაქვთ, რომ რაღაც სხვა მიზნებისთვის არის გოგონა წაყვანილი, რა მიზნით არ ვიცი. არის თუ არა საქართველოს მსოფლიოს ღვინის საკვანი. ტელეკომპანია CNN-ის მიერ მომზადებული სპეციალური რეპორტაჟი მაყურებელს ღვინის კულტურაზე, ქართული სუფრის, თამადისა და სადღეგრძელოს ტრადიციებზე მოუთხრობს. საქართველო და კახეთი მსოფლიო ყურადღების ცენტრში არაერთხელ მოხვდა. სახელი გაითქვა ქართულმა ჩურჩხელამ და ჭაჭამაც. რამდენად აისახა ეს წარმატება კახეთში ტურისტების რაოდენობაზე, ეთერ თეთრაძე არ კვდა. Centuries ago on the old Silk Road, the land now known as ქართული ღვინის, სუფრის, თამადისა და სადღეგრძელოს ტრადიციების შესახებ სპეციალური რეპორტაჟი მსოფლიოში ერთ-ერთმა პოპულარულმა ტელეკომპანია CNN-მა მოამზადა. ჟურნალისტი საქართველოს როგორც ღვინის სამშობლოს ასე აცნობს მსოფლიოს. ის ობიექტივში წინანდალიც მოხვდა. 500 great varieties, and historically it is one of the best regions in the world to grow them. კახეთი მსოფლიოს ყველაზე დამაინტრიგებელი მეღვინეობის რეგიონების ათეულშიც მოხვდა. ასეთი წარმატების მიუხედავად ტურისტულ ობიექტებს ამერიკიდან და ევროპიდან მაინც იშვიათად სტუმრობენ. კახური ტრადიციული მეღვინეობის მენეჯერის ინფორმაციით, ქართული ღვინით და ტრადიციებით ძირითადად რუსი და უკრაინელი ტურისტები ინტერესდებიან.
წერს უფრო მეტი ტურისტი იყო რუსეთი, უკრაინიდან, ვიდრე ევროპიდან, მაგრამ ეს განაპირობებს უფრო ჩემი გადასახედიდან რომ უყურებ, რომ რუსეთს ადრევე ქონდა ქართულ ღვინოსთან კავშირი, იგივე უკრაინასაც და ტურისტსაც მეტი დაინტერესება აქვს, რომ ნახონ და შეამოწმონ დღევანდელ უკვე ევროპულ და განვითარებულ საქართველოში თუ როგორ მზადდება ეს ღვინო, იგივე ქვეურის ღვინო, იგივე ღვინის ქარხნის ღვინო და ალბათ ჩემი აზრით რეკლამა კიდევ აკლია ევროპაში რომ გადაიღონ და ალბათ იყოს რეკლამირებული რომ აი როგორ ყენდება ქვეურის ღვინო იქაც გავიდეს რომ ვიღაც ტურისტს დაინტერესოს ნებისმიერს და რომ ჩამოვიდეს და დაათვალიერონ და რა თქმა უნდა ტურისტის მეტი შემოვა. მარანი მუზეუმი ნუმისის ხელმძღვანელის ნუნუ გიორგაძის ინფორმაციით წელს შარშანდელთან შედარებით ტურისტების რაოდენობა გაორმაგდა, თუმცა მათაც ძირითადად ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების წარმომადგენლები სტუმრობენ. მისი ინფორმაციით ტურისტების ინტერესს ყველაზე მეტად ქართული ღვინო იწვევს. ძალიან ბევრი ტურისტები ყავდა წელს და მინდა გითხრათ რომ გასულ წლებთან შედარებით გაორმაგდა და გასამაგდა ყოფილი საბჭოთა ქვეყნების ძირითადად უკრაინა, რუსეთი დანარჩენ საკითხებში ძალიან ნაკლებია ინტერესი ძალიან ჭარბობს ღვინის მიმართ ინტერესი მოწონთ რთველის მასტერკლასი რომ ჩვენ ვენახში წავიდეთ ურძენი მოვკლიფეთ მერე მოვიდეთ საწნახელში შიშველი ფეხებით დაწურონ, თავიანთ დაწურული დააგემოვნონ. ტრადიციული ყველაფერი მოწონთ, რაც ღვინოსთან არის დაკავშირებული. გურჯაანის გამგეობის ინფორმაციითაც წელს ტურისტების რაოდენობა მცირედით გაიზარდა. წინა წელთან შედარებით გურჯაანის მუნიციპალიტეტში ტურისტების რაოდენობა მომატებულია. უკვე მზად არის გურჯაანის ტურიზმის სექტორის განვითარების კონცეფცია, რომელიც მუნიციპალიტეტის შესაბამისმა სამსახურმა უკვე წარადგინა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში. ისინი გაეცნენ და ამის შემდეგ გახდება ცნობილი რა მიმართულებით განვითარდება ტურიზმი გურჯაანში. საქართველოში დამზადებული ჩურჩხელა მსოფლიოს ყველაზე გემრიელი ტკბილეულის ათეულშია. ქართული ჭაჭაკი მსოფლიოს ინოვაციური სასმელებს შორის მესამე ადგილზე გავიდა. ჯერჯერობით ქართული პროდუქტების ეს წარმატება საქართველოში ამერიკიდან და ევროპის ქვეყნებიდან ტურისტების მოზიდვაზე მაინც არ ასახულა. ნახევრად მშიერი ბავშვები და ტანსაცმლის არქონის გამო სკოლის მიღმა დარჩენილი 12 წლის მოზარდი. 8-სულიან ოჯახში 4 ბავშვი შიმშილსა და სიღატაკეში იზრდება. ორსულობისას ხშირი შიმშილობის გამო 2 შვილიც დაიღუპათ. ერთადერთი შემოსავალი სოციალური დახმარება, რომელიც ძირითადად წამლებს შეხარჯებათ. როგორ იზრდებიან პატარები და რა სურვილები აქვთ მათ ვერაია შვილი მოგიყვებათ, რომელიც დღეს მათ ოჯახში იმყოფებოდა. 12 წლის ბექა სკოლაში იმიზეზით არ დადის, რომ ტანსაცმელი არ აქვს და თანატოლების რცხვენია. სკოლაში იმენ გამო არ დავდივარ, ტანის ამოსიარა მაქვს 12 წლის ბეხში. ერთ წყვილი ტუფი არა, ბოტებით დავდივარ, სადაც მივდივარ და შარვალილა ჯემპრი არა მაქვს. 8-სულიან ოჯახში ბექასთან ერთად კიდევ 3 მცირეწლოვანი ბავშვი იზრდება. გაჭირვების გამო პატარები არასრულ ფასოვნად იკვებებიან, რის გამოც 7 თვის ჩვილი 1 თვის წინ საავადმყოფოშიც მოხვდა. დანარჩენები კი არასწორი კვების გამო ხშირად ავადმყოფობენ. ერთადერთი შემოსავალი სოციალური შემწეობა კი ძირითადად წამლებში ეხარჯებათ. გაჭირვებული ვარ ჩემი შვილები, პატარა შვილები, წაიგეთი უბედურად ავართ სოციალურ დახმარებას ვიღებთ, მაგრამ არ აქვს შვილი. ჩემი შვილი გამიხდა ცუდად, 8 თვის ბავშვი თვის იყო უფრო სწორეთო გახდა და ინფექციური ისა ქონა დაავადება ბავშვში. ძალიან ძიმეთ მყავდა, გადადებულია, ეხლაც კი ცუდად ამყავ ბავშვი. მე უყვალე სამატყოფოში და 106 ლარი მითხრეს გადასახდელი და ისევ იქიდან ისევე გამოვაქციე ბავშვი უფლობი გამო. 68 წლისა ვარ, შვილო, პენსია მაქვს, მაგრამ მე ჩემ წამლებში არ ამყოფნის ეს პენსია. ხო და ეს დახმარებაც გვაქვს, მაგრამ ამ ბავშვებსაც არ აყოფნის ეგ დახმარება. ხანი იქით გავდივარ, ხანი მატავშველში და 2 ლუკმაპური გამაკეთო და მოუტანო კი. განუჭირთ ამ ოჯახსა, გაჭირებულები არიან. ბავშვი ცუდად ყავდათ, სამწყობოში ყავდათ, ანთება ჰქონდა ბავშვსა და შარდის ბუშტში მოწამლა ჰქონდა. იქიდან გამოიყვანეს, იმიტომ რომ გადასახადები ბევრია. იქნებ ვინმე დაეხმაროს, იქნებ ვიღაცამ შეწყალება გამოიღოს ამითვინ. ხონდეთ რაღაცა. ოჯახში 2 მცირეწლოვანი ბავშვი კი იმის გამო დაიღუპათ, რომ დედები ორსულობის პერიოდში ხშირად შიმშილობდნენ. ბავშვებს რით იკვება?
რით ხან ბაღში დამყარი იქაც ხო აჭმევე ხოლმე ხან იქ ამოვდივართ ხოლმე ხან ვინ აჭმევთ ხან ვინ და ეგ გავდივართ ხოლმე ეხლა ბალღებ ხوار დავხოცავთ ბევრჯერ მშივრებიც დავწოლილი ვართო პური არ აქვს რაბედიელის 12 წლის ბექას ამაზე სკოლის დირექტორსაც დაუკავშირდით. თუ ბექა საჯარო სკოლაში კვირის ბოლომდე არ გამოცხადება, ამაში სოციალურ სამსახურსაც ჩართავენ. მიმდინარეობს ბექას ოჯახის კვლევა, იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვს უჭირს სკოლაში სისტემატიური სიარული, იყო დასახელებული სხვადასხვა პრობლემა, რომელიც სკოლამ პედაგოგებთან ერთად ჩვენ მოვაგვარეთ. საქმის კურსია დამრიგებელი ის ყოველ კვირას სტუმრობს ოჯახს თუ ჩვენი ძალებით ვერ მოვახერხებთ რომ ბექა სისტემატიურად დაუბრუნოთ სკოლას მაშინ მე დამრიგებლის მოხსენებითი ბარათზე დაყრდნობით აუცილებლად მიმართავ სოციალურ მუშაკს რომელიც თავის კომპეტენციის ფარგლებში გააგრძელებს მუშაობას ოჯახთან კვების დეფიციტის გამო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით საქართველოში ყოველწლიურად 5 წლამდე ასაკის 700-მდე ბავშვი იღუპება. ბექას ოჯახიც შესაძლოა სულ მალე ამ ფაქტის წინაშე დადგეს, თუ მათ არ დაეხმარებიან. რამდენი ბავშვი განიცდის საქართველოში კვების დეფიციტს და რა კეთდება პრობლემის მოსაგვარებლად ახლა თბილისიდან ტელეფონით გვერდება გაეროს ფონდის საქართველოს ოფისის კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე. ქალბატონო მაია, დიდი მადლობა რომ ჩვენს გადაცემაში იღებთ მონაწილეობას. თქვენი ინფორმაციით, როგორია სტატისტიკური მონაცემები, რამდენი ბავშვი განიცდის კვების დეფიციტს და რა კეთდება ამ პრობლემის მოსაგვარებლად? უპირველეს ყოვლისა უნდა დავაზუსტოთ, რაც გულისხმობს ჩვენ კვების დეფიციტში. კვების დეფიციტში გულისხმება ვიტამინებისა და მიკროელემენტების ნაკლებობა და არა საჭმლის ქონა არ ქონა. დღესდღეობით საქართველოში ჩვენი მონაცემებით 2009 წელს ჩავატარეს ნუტრიციის კვლევა და აღმოჩნდა, რომ 9 მილიონზე მეტი ხალი და ბავშვი განიცდის სხვადასხვა ტიპის კვების დეფიციტს, ანუ ეს არის სწორედ ვიტამინების და მიკროელემენტების ნაკლებობა, ეს არის რკინა დეფიციტური ანემია, ფოლიუმის მჟავის ნაკლებობა, აი ამ ასე თქვა დეფიციტით გამოწვეული დაავადებები, გართულებები მშობიარობისას და თქვა ნაყოფის პათოლოგიები, ზრდაში ჩამორჩენა, მცირეწონიანობა დაავადებისას, ფოლიუმის მჟავის ნაკლებობა იწვევს ნაყოფში სპინა ბიფიდას, ანუ ზურგის ტვინის ფიაქარს და გარდა ამისა ამას აქვს ძალიან მძიმე ზეგავლენა ზოგადად ბავშვის განვითარებაზე, ფიზიკურ განვითარებაზე, ასევე გონებრივ განვითარებაზე. ასე რომ ეს არის ძალიან მძიმე ზეგავლენის მომხდარი როგორც ქალების ჯანმრთელობაზე, ორსული ქალების ჯანმრთელობაზე, ასევე ბავშვების ჯანმრთელობაზე. ამიტომაც აუცილებელია რომ მოხდეს მაქსიმალურად აღმოფხვრა კვების დეფიციტის და ამისათვის UNICEF-ს აქვს კონკრეტული რეკომენდაციები, ეს არის უპირველეს ყოვლისა ზუზուցი კვების ხელშეწყობა 6 თვემდე, რომ ექსკლუზიური ზუზուցი კვება მოხდეს 6 თვის განმავლობაში, 6-დან 24 თვემდე, რომ ბავშვებს 5 წლამდე ასაკის მიეწოდოს სპეციალური საკვები დანამატი, რომელიც იქნება გამდიდრებული ვიტამინებით და აუცილებელი მიკროელემენტებით და ის საკვებში მას მიეწოდებოდეს, რომ ორგანიზმი გარედან იღებდეს აუცილებელ მიკროელემენტებს და ასევე რამდენადაც ჩვენი მონაცემებით უკვე ეს კვების დეფიციტი არის რკინა დეფიციტური ანემია მაგალითად აღენიშნება ბავშვების 23%, ქალებში 24-25%-ია. ეს უკვე არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემა. ანუ ეს ცილდება 1 და 2 ადამიანის პრობლემაზე, ეს უკვე საზოგადოებრივი ჯანმრთელობის პრობლემა. ქალბატონო მაია, გაითვალისწინეს თქვენი რეკომენდაციები? ჩვენ ამასთან დაკავშირებით მუშაობთ სახელმწიფო სამრობასთან, პარლამენტთან, მაგალითად ჯანდაცვის სამინისტრომ უკვე შემოიღო ესეთი კვების დანამატი ორსული ქალებისათვის რკინისა და ფოლიუმის მჟავით გამდიდრებული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. ახლა ჩვენ უკვე არსებობს მუშაობს პარლამენტთან კანონ პროექტზე, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ქვილის გამდიდრებას რკინისა და ფოლიუმის მჟავით, ამაზე მუშაობა მიმდინარეობს დღესდღეობით. ახსენეთ, რომ კვლევა ჩატარდა 2009 წელს, ხომ არ აპირებთ თუნდაც 2016 წელს კვლავ გამოიკვლიოთ რა მდგომარეობა ამ კუთხით საქართველოში, ბოლო 6 წლის განმავლობაში კიდევ უფრო ხომ არ გაუარესდა მდგომარეობა? ეს მდგომარეობა ჩვენი მონაცემებით არ შეიცვლებოდა, იმიტომ რომ ამისათვის საჭიროა რაღაც კონკრეტული ღონისძიებები გატარდეს, ხომ? ესეთი ფართო ყოვლის მომცველი კვლევა არ არის დაგეგმილი, რამდენადაც ის აი ნუტრიციული კვლევა ეს არის საკმაოდ ძვირადღირებული, ასე ვთქვათ, ფუფუნება და ასევე საკმაოდ დროში გაწელილი. ამიტომ რომ ეს მოითხოვს ძალიან დიდ რესურსებს და დროს. ასეთი ფართო მასშტაბის კვლევა არ არის დაგეგმილი, თუმცა ჩვენ ასე პირველად ვცდილობთ მონაცემების შეგროვებას არსებული წყაროებიდან.
დიდი მადლობა გვესაუბრებოდა გაეროს ფონდის საქართველოს ოფისის კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე. Როგორ აისახება არასრულფასოვანი კვება ბავშვის ორგანიზმზე, ამაზე უკვე ჩვენს კითხვებს ოჯახის ექიმი ელმირა ბეციაშვილი უპასუხებს. ქალბატონო ელმირა, დიდი მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებით. რამდენად ხშირია შემთხვევები, როდესაც ბავშვების ჯანმრთელობის გაუარესების ან ავადმყოფობის მიზეზი სწორედ არასრულფასოვანი კვება ხდება? არასრულფასოვანი კვება ნამდვილად ხდება ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების ერთ-ერთი მიზეზი, იმიტომ რომ თუ როგორც ვიცით, რომ ბავშვის კვება საკმაოდ უნდა იყოს კალორიული, ის უნდა შეიცავდეს ყველა ვიტამინსა და მიკროელემენტებს, რაც აუცილებელია მათი ორგანიზმის სრულყოფილებისთვის, უნდა შეიცავდეს ასევე ცილებს, რადგანაც ცილა არის ზოგადად ორგანიზმის საშენი მასალა. აქედან გამომდინარე თუ ბავშვს არ ექნება შესაბამისი კვება და ვერ მიიღებს შესაბამის იმ მიკროელემენტებს და იმ ვიტამინებს, ხო, აღარც იმუნური სისტემა არ იქნება შესაბამისად ძლიერი და აქედან გამომდინარე ინფექციური დაავადებების რისკი მატულობს და მატულობს ასევე სხვადასხვა არაგადამდები დაავადებების რისკის განვითარების რისკი, როგორიცაა მაგალითად ანემიები. ეს აისახება თუ არა ბავშვების ფიზიკურ და გონებრივ განვითარებაზეც? რა თქმა უნდა, პირდაპირ მნიშვნელობით აისახება, ჩვენ ვიცით, რომ თუ მას არ ექნება შესაბამისად, ანუ ვერ მიიღებს შესაბამისად სრულფასოვან კვებას, ვერ განვითარდება მისი ორგანოები, არ იქნება, ვერ იმუშავებს ტვინი შესაბამისად, ვერ იმუშავებს, თუნდაც აი რკინის დეფიციტის შემთხვევაში, ხო, არ ხდება ორგანოების ჟანგბადით მომარაგების პროცესი და თუ ეს შეფერხება თავისთავადაც ცხადია, ვერ იმუშავებს ნერვული სისტემა ისე, ანუ ბავშვის აღქმადობის უნარი იქნება ძალიან დაბალი და შესაბამისად ის ვერ აითვისებს იმას, რასაც ვასწავლეთ. და იქნება ძალიან დაბალი დონის განვითარება, რომელსაც ბოლომდე ალბათ სიღარიბემდე მივყავართ, იმიტომ რომ თუ სწავლის დონე არ იქნება მაღალი, შესაბამისად მათი დასაქმების პრობლემაც შეიქმნება შემდგომ ეტაპზე და ამას ისევ და ისევ მივყავართ ბრუნდებით სიღარიბემდე. ქალბატონო ელმირა, რა პროდუქტების მიღება აუცილებელი და საჭირო მოზარდის ორგანიზმისთვის? მოზარდის ორგანიზმისთვის აუცილებელი არის, უნდა მიიღოს მოზარდმა, ბურღულეული ეს აუცილებელი პროდუქტია, უნდა გქონდეთ ხორციანი საკვები, აუცილებელი არის თევზეული, კვერცხი, რძის პროდუქტები, ეს იქნება ყველის სახით თუ იოგურტის სახით, მაწონი და არაჟანი არ არის სასურველი ყოველდღიურ მიღებაში იყოს, მაგრამ კვირაში ორჯერ მაინც უნდა მიიღოს ბავშვმა არაჟანის სახით რძის პროდუქტები, ასევე ძალიან დიდი რაოდენობით მათ უნდა მიიღონ ბოსტნეული ხილი, რადგანაც ხილში და ბოსტნეულში საკმაოდ დიდი რაოდენობით მიკროელემენტები და ვიტამინებია, რაც აუცილებელია მათი სრულყოფისთვის. ისინი აქედან იღებენ ისეთ ნახშირწყლებს, რომელიც შეიცავს უჯრედის და მათი ათვისების უნარის არანაირი უკუჩვენება არ მოაქვს, არ ზიანს არ მოუტანს და ამიტომ ეს უნდა იყოს მათ რაციონში, მენიუში ყოველდღურად ჩართული და უნდა იკვებებოდეს ბავშვი იმ პროდუქტებით, რაც არის ეკოლოგიურად სუფთა, რა თქმა უნდა. ახლა ჩვენ თუ ბავშვს ყვევავთ იმ ხორცით, რომელიც მაღაზიებში იყიდება გაყინული სახით და ჩვენ არ ვიცით ის რამდენად არის სრულფასოვანი და რაც ნაკლებად სავარაუდოდ ნაკლებად არის ბევრად ხარისხიანი, ამიტომ უმჯობესია ბავშვი იკვებებოდეს ნატურალური პროდუქტებით. დიდი მადლობა. ასე ნამდვილად ვერ იკვებება 8-სულიანი ოჯახი, რომლის შესახებაც ჩვენ მოგიყევით. ოჯახი არათუ ხორცის ან რძის პროდუქტის შეძენას ახერხებს, ხშირად პატარებს პურიც კი ენატრებად. კახეთის მუნიციპალიტეტებში მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშვნას და მგზავრობის საფასურის შემცირებას მოითხოვენ. მათი ინფორმაციით სამარშრუტო ტაქსით გადაადგილება გურჯაანიდან თელავამდე 2 ლარი და 50 თეთრი ყვარელსა და წნორში 2 ლარი, გურჯაანის რაიონის სოფლებში კი ლარიდან ლარ-9-მდე ღირს, რაც მათი შეფასებით ძალიან ძვირია. მგზავრები გამოსავალს იაფი მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშვნაში ხედავენ, როგორიც ეს თბილისშია და წლების წინ კახეთშიც ფუნქციონირებდა. მოსახლეობა ყველა ადგილობრივ თვითმმართველობას მართავს, რომ ამ პრობლემის მოსაგვარებლად ბიუჯეტიდან თანხა გამოყონ. მუნიციპალური ტრანსპორტი უკეთესი არის პენსიონერი ხალხისთვის. დღეს როდესაც მოსახლეობის 99% გაჭირვებულია. არსებობდეს მუნიციპალური ტრანსპორტი, ზოგი ვერ იხდის ტაქსის ფულს და მარაკნას. უნდა იყოს რაიონში და ქალაქში ხო აუცილებელია. აბა რაიონებსაც არის მუნიციპალური ტრანსპორტი. აქ არის ტაქსები მარტო და მეტი არა. ტაქსის თარიღი ძვირია მგზავრობა, ვიდრე მუნიციპალური ტრანსპორტი. ტაქსში ვაძლევთ 50 თეთრს. ჭანდაში ვცხოვრობ, იქიდან 50, აქედან 20 ლარი მიჯდება. წასულა მოსულა.
ძვირია, მაგრამ აბა რა ვქნა. აქედა რომ ძირკოკამდე გადავსულიყავი 10 თეთრი, 20 თეთრი იყო ხოლმე. ეხლა პირიქით ლარს ითხოვენ. აქედა რომ იქამდე ჭანდრამდე წახვიდე. ძალიან ძვირია ტრანსპორტით ეხლა მოძრაობა. იყოს ტრანსპორტი ჩვეულებრივ რომ ვიაროთ ნორმალურად. მუნიციპალური თუ იქნება ძალიან კარგი იქნება. ძალიან კარგი იქნება გენაცვალე რომ იყოს, იმიტომ რომ ვითომ კი სწრაფად მოძრაობს რამე, მაგრამ მაინც ძვირია, იცით? ერთ ლარს ვიხდით. ახაშნამდე რომ მივდივართ, ვიხდით ერთ ლარს. თუ კი იქნება მასეთი ტრანსპორტი ძალიან კარგი. რა თქმა უნდა იყოს იაფი ალტერნატიული გადაადგილების საშუალება ტრანსპორტია, ის შედარებით იაფი, მაგრამ რა ვიცი, აბა ეს ჩვენი გადასაწყვეტი არ არის. მთავრობამ უნდა გადაწყვიტოს. უნდა ისწავლებოდეს თუ არა სკოლებში პირველი კლასიდან უცხო ენა. საქართველოს დემოგრაფიული საზოგადოება 21 კვლევის თანახმად მოსახლეობის 57.6% ფიქრობს, რომ საჯარო სკოლებში უცხო ენის პირველი კლასიდან სწავლება არ უნდა იწყებოდეს. ორგანიზაციამ კვლევა საქართველოს 4 დიდ ქალაქში ჩაატარა. რას ფიქრობენ გურჯაანელები ამ საკითხზე? გიორგი ბაღანაშვილმა შემთხვევითი შერჩევის პრინციპით მოსახლეობა გამოკითხა. ჩემი აზრით პირველი კლასიდან უნდა ისწავლებოდეს ჯერ მშობლიური ენა და შემდეგ უცხო ენები. ჯერ უნდა დაეუფლოს ბავშვი საკუთარ ენას და შემდეგ უცხო ენას. არა. რატომ? იმიტომ რომ ჯერ მშობლიური ენა უნდა ისწავლონ და შემდეგ დაიწყონ დაახლოებით მე-3 კლასიდან რომ დაიწყოს უცხო ენის შესწავლა. აი არა ვარ წინააღმდეგი რომ არ ისწავლებოდეს. უნდა იცოდეს ბავშვმა, რაც უფრო მეტი ენა ეცოდინება, უფრო კარგია. რაც უფრო პატარა, უფრო ადვილად ითვისებს უცხოსაკაც. მე მგონი კი. რატომ უნდა ისწავლებოდეს? აი მე რო არ გაუჭირდეთ მაგიტო. არა, არ უნდა ისწავლებოდეს. რატომ ფიქრობ? იმიტომ რომ პატარები არიან და არ შეიძლება. უცხო ენა პირველ კლასიდან. არა მგონია. იმიტომ რომ რთულია ბავშვისთვის მეორედან ან მესამედან უფრო მიზანშეწონილად მიმაჩნია. მგონია არა. რატომ? გამიზი ბავშვმა ჯერ მშობლიური ენა არ იცის ნორმალურად, ვერ გარკვეულა რა როგორ უნდა თქვას და ინგლისურად ჩემი აზრით რა თქმა უნდა. ხო შეიძლება დაიწყოს შემდეგი კლასებიდან, აი ჩვენ დროს იყო მე-3 კლასიდან ესწავლებოდა უცხო ენა მე-4 კლასიდან. ნაადრევ ქორწინებაზე თანხმობას მშობელი ვეღარ გასცემს. პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო კანონპროექტი, რომელიც 16 წელს მიღწეულ გოგონათა ქორწინებას ეხება. ამერიდან 16 წელს მიღწეული ახალგაზრდების ქორწინებაზე თანხმობა არა მშობლის, არამედ სასამართლოს კომპეტენცია იქნება. ინიციატივის ავტორი თამარ კორძაია. მისი თქმით, მომავალში საქართველოში 18 წლამდე ასაკის პირთა ქორწინება საერთოდ აიკრძალება. გურჯაანის ალაზანმა საქართველოს უნივერსიტეტის გუნდთან დაძაბული მატჩი მოიგო. საშინაო შეხვედრაში წარუმატებელი თამაშის შემდეგ ფეხბურთელებმა მოწინააღმდეგე 5-4 დაამარცხეს. ამ გამარჯვების შემდეგ ალაზანმა 29 ქულა დააგროვა და სატურნირო ცხრილში მე-4 ადგილზე გადავიდა. გურჯაანის ალაზანი გასვლით მატჩში დაუპირისპირდა საქართველოს უნივერსიტეტის გუნდს. თამაში გამოდგა საკმაოდ დაძაბული და გურჯაანის ალაზანმა გასვლით მატჩზე შეძლო და გაიმარჯვა 5-4. ანუ აღნიშნული გამარჯვებით გურჯაანის ალაზანმა გაიუმჯობესა სატურნირო მდგომარეობა და დღეს უშუალოდ კონკურენტები თამაშობენ და ველოდებით კონკურენტების შედეგებს. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში ფარგლებში კიდევ ერთი ახალი საწარმო გაიხსნა. კომპანია ჯეოკეპი პლასტმასის საცობების წარმოებას იწყებს. ახლად გახსნილი საწარმო პრემიერ-მინისტრმა მთავრობის წევრებთან ერთად დაათვალიერა. ირაკლი ღარიბაშვილმა იმედი გამოთქვა, რომ იმპორტირებულ საქონელს მალე ჯეოკეპში წარმოებული ადგილობრივი პროდუქცია ჩაანაცვლებს. პრემიერ-მინისტრის თქმით, სახელმწიფო ცდილობს ხარი დაუჭიროს ყველა საინტერესო წამოწყებას, ახალი სამეწარმეო იდეების განხორციელებას, რომლებიც ხელს შეუწყობს ადგილობრივ წარმოებას და სამუშაო ადგილების შექმნას. დღეს რაც ვიყოფებით, ეს არის სწორედ ნათელი მაგალითი. იმისა თუ როგორ შეიძლება მთავრობა და კერძო სექტორმა ერთობლივად, ერთიანი ძალისხმევით შევძლოთ ერთდროს მიტოვებული, მივიწყებული, დახურული საწარმო გადავაქციოთ გარდაქმნათ თანამედროვე ევროპული ტიპის საწარმო. და სწორედ ჯეოკეპის საწარმო არის ამ ყველაფრის შესანიშნავი მაგალითი. გარკვეული საფრთხეები ტერორისტული აქტების თვალსაზრისით საქართველოშიც არსებობს, აცხადებს მამუკა არეშიძე. პოლიტოლოგი ამბობს, რომ ისლამური სახელმწიფოს მიზანს შესაძლოა თავად მუსლიმთა ლიდერები წარმოადგენდნენ. არეშიძეს მაგალითად 90-იან წლებში განვითარებული მოვლენები მოჰყავს. თუ ჩვენ გარკვეულ პარალელს გავავლებთ ჩრდილოეთ კავკასიასთან 90-იან წლებს გავიხსენებთ, მაშინ ასეთი სურათი დაგვიდგება თვალწინ, რომ
როდესაც იქ დაიწყო ფეხის მოგიდება სალაფიტურმა ისლამმა მასშტაბურად. როცა ის ძალიან გააქტიურდა, მისი მთავარი აქტივობის ერთ-ერთი სამიზნე გახდა ადგილობრივი ტრადიციული ისლამის მიმდევართა სულიერი ლიდერები. რომლის მასიური დახოცვა დაიწყო 90-იანი წლების დასაწყისში, შუა წელშიც. მე არ გამოვიცხარ ასეთი ტიპის ტერორისტული აქტები განხორციელდა საქართველოს სოდაშებს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ოფიციალური ვიზიტი აზერბაიჯანის რესპუბლიკაში. გიორგი მღებრიშვილმა პირველი შეხვედრა აზერბაიჯანის შინაგან საქმეთა მინისტრ რამილ უსუბოვთან გამართა. შეხვედრაზე მხარეებმა სამართალდაცვით სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. გიორგი მღებრიშვილმა და რამილ უსუბოვმა განსაკუთრებული ყურადღება დაუთმეს ორგანიზებული დანაშაულის და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებს. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა რეგიონული უსაფრთხოების საკითხებზეც ისაუბრა. მხარეებმა საქართველოსა და აზერბაიჯანის შინაგან საქმეთა სამინისტროებს შორის დადებული ხელშეკრულებების მნიშვნელობაზე ისაუბრეს და სამომავლო გეგმები დასახეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიცია მეორე სამმართველოს ნომერ მეორე სასაზღვრო სექტორის ვალეს დასაცავ მონაკვეთზე ერთობლივად ჩატარებული ღონისძიებების შედეგად საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ ჯგუფურად გადაკვეთის მცდელობის ბრალდებით 11 პირი დააკავა. გამოძიებას სასაზღვრო პოლიციის საგამოძიებო ოპერატიული მთავარის სამმართველო აწარმოებს. სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის მცდელობის ბრალდებით ბანგლადეშის რესპუბლიკის 9 და თურქეთის რესპუბლიკის 2 მოქალაქე დავაკავეთ, რომლებიც სასაზღვრო საკონტროლო გამტარი პუნქტის გვერდისწავლით საქართველოს სახელმწიფო საზღვრის გადაკვეთას თურქეთის რესპუბლიკის მიმართულებით ცდილობდნენ. გამოძიება საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ ჯგუფურად გადაკვეთის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. სწავლა ყველასთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს, ეგრეთ წოდებულ ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების სასწავლო პროცესში თანატოლებთან ინტეგრაციის სირთულეების გადალახვის კუთხით საჯარო სკოლის პედაგოგებსა და ადმინისტრაციის წარმომადგენლებს ტრენინგები ჩაუტარდათ. მისი მიზანი იყო პედაგოგების კვალიფიკაციის ამაღლება და დამოკიდებულებების ცვლილება სენსიტიური ჯგუფების ბავშვებთან მუშაობის პროცესში. ტრენინგში მონაწილეობა 6 საჯარო სკოლის 50-ზე მეტმა პედაგოგმა მიიღო. იმის გამო რომ ჩვენ პატარა მოკვლევა გავაკეთეთ და მათი არ არის შესაბამისი, მუდმივად აცდენენ, არ არიან სასწავლო პროცესში ჩართულები, დავგეგმეთ ტრენინგი იმ სკოლების დირექტორების და საგნის მასწავლებლების, რომელ სკოლებშიც უშუალოდ ეს ბავშვები, ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვები ირიცხებიან. დღეს ტარდება ტრენინგი იმ სკოლის ადმინისტრაციის და საგნის მასწავლებლებისთვის, რომლებიც სადაც სწავლობენ და იღებენ განათლებას ეს ბავშვები. შესაბამისად, ჩვენი მიზანი არის, რომ მათი კვალიფიკაცია ამაღლდეს, მათი დამოკიდებულება შეიცვალოს როგორც სკოლის ადმინისტრაციის, ისე მშობლების და თანაკლასელების. თემები ეხება ძირითადად ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვებს. ჩვენ განვიხილავთ მათ ისტორიებს, გვაქვს кейსების განხილვა, რა თქმა უნდა, კონფიდენციალურობის და მასწავლებლები შედიან სხვადასხვა როლში, ძირითადად განვიხილავთ ემპათიას, კონფლიქტს, კომუნიკაციას, როგორ უნდა მოხდეს ამ ბავშვებთან სწორი კომუნიკაცია და სწორი კომუნიკაციის ფორმებს განვიხილავთ თითოეულ ფორმებს გადიან ისინი სიღრმისეულად. ეს ტრენინგი მე დარწმუნებული ვარ, რომ მეცე კოლეგებსაც აუცილებლად დაგვეხმარება უკვე შემდგომში ამ ბავშვებთან მუშაობაში. ჩვენ გარკვეული მოდულები განვიხილეთ, ანუ აქ იყო ისეთი საკითხები დასმული, რომელიც პრობლემატური არის, მაგალითად თანაგრძნობა, ტოლერანტობა, ემპათია და ასე შემდეგ. გამოშვებას სოცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. ისლამური სახელმწიფოს 60 მტერი დაჯგუფება ამ მორიგი პროპაგანდისტული ვიდეორგოლი აქვეყნებს, სადაც 60 ქვეყანას მტრად აცხადებს. მათ შორის საქართველო არ არის. სიაში მოხვდნენ უკრაინა, მოლდოვა და ბალტიისპირეთის ქვეყნებიც. ვიდეორგოლში ნათქვამია, რომ ირანმა, თურქეთმა, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და რუსეთმა ეშმაკთა კოალიცია შექმნეს. იქვე აღნიშნულია, რომ ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ მტრების უფრო მასშტაბური კოალიცია იბრძვის. We only bow to Allah, unlike the countless deviant factions raising their false banners. კრასნოიარსკის ოლქის ტურუხანის რაიონში რუსულმა ვერტფრენმა Mi-8 კატასტროფა განიცადა, რის შედეგადაც 15 ადამიანი დაიღუპა, 10 კი დაშავდა. ია ნოვოსტის ინფორმაციით ამის შესახებ სატრანსპორტო პროკურატურის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ოქსანა გორბუნოვამ განაცხადა. სატრანსპორტო პროკურატურის ინფორმაციით ბორცვზე 26 ადამიანი იმყოფებოდა.
გერმანია ისლამურ სახელმწიფოსთან ბრძოლაში უფრო აქტიურად ჩაერთვება. ამის შესახებ ანგელა მერკელმა პარიზში ვიზიტისას განაცხადა. გერმანიის კანცლერის თქმით, დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს წინააღმდეგ სამხედრო ზომების მიღება აუცილებელია. Deutsche Welle აღნიშნავს, რომ პარიზი ბერლინისგან ტერორიზმთან ბრძოლაში დიდ მხარდაჭერას ელოდება. საფრანგეთში ვიზიტის ფარგლებში ანგელა მერკელმა რესპუბლიკის მოედანზე 13 ნოემბრის ტერაქტების დროს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო. ახლა კი საინტერესო ამბები. ჩინური სასწაული პეკინში ხიდის რეაბილიტაცია 43 საათში დაასრულეს. შესაბამისი ვიდეო პალიტრა TV-ზე გავრცელდა. სანიუანის ხიდის აღდგენის პროცესი 13 ნოემბერს საღამოს 23 საათზე დაიწყო. რეკონსტრუქციის სრულმა პროცესმა 43 საათს გასტანა. ხიდი პეკინში ერთ-ერთი მთავარი გზაგამტარია, რის გამოც მისი სწრაფად აღდგენა პრიორიტეტული იყო ქალაქისთვის. ჩინეთის მშენებლობის ისტორიაშიც კი ასეთი სწრაფი რეაბილიტაცია რეკორდულია. ხიდის ძველი ზედაპირის სასვლის ჩასანაცვლებლად 1300-მდე ტონა მასალა გამოიყენეს. 7 წლის ბიჭმა ჰიმნის შესრულებით სტადიონი დაიპყრო, წერს ბრიტანული გამოცემა The Daily Mirror. ბრისბენისა და ადელაიდის გუნდებს შორის ბეისბოლის მატჩის დაწყების წინ პატარა მოსწავლემ ავსტრალიის ჰიმნი შეასრულა. ბავშვს სიმღერის დროს მღელვარებისგან სლოკინი აუტყდა, თუმცა მან ჰიმნი ბოლომდე მაინც შეასრულა. ამის შემდეგ გულშემატკივრებმა ბიჭი მხურვალე აპლოდისმენტებით გააცილეს. და ბოლოს დღის სხვა ამბები. ლევან კობიაშვილის შეხვედრა სტუდენტებთან. საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ინფორმაციით ფედერაციის პრეზიდენტი ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსში სტუდენტებს შეხვდა. მათ ლევან კობიაშვილთან ერთად ვიცე-პრეზიდენტი ნიკა ჯღარკავაც გაესაუბრა. შეხვედრა კითხვა-პასუხის ფორმატში წარიმართა და მას 100-მდე სტუდენტი დაესწრო. კობიაშვილმა და ჯღარკავამ იმ მიმართულებების შესახებ ისაუბრეს, რომელიც ფეხბურთის ფედერაციაში შეცვლას და გაუმჯობესებას საჭიროებს. ნაყოფიერი შეხვედრა იყო. მე დარწმუნებული ვარ, მომავალშიც ყოველ შემთხვევაში მე მზად ვარ მსგავსი შეხვედრებისთვის ნებისმიერ ადამიანთან, ნებისმიერ თუნდაც იგივე სხვა უნივერსიტეტებთან, თუ სურვილი იქნება, ბუნებრივია მე ყოველთვის მზად ვიქნები და სიამოვნებით შევხვდები სტუდენტებს და ასევე სხვა უნივერსიტეტებს. ზედიზედ შესრულებული 4 ორმაგი დუბლის შემდეგ ზაზა ფაჩულიამ წარმატებული სერია შეწყვიტა. საქართველოს კალათბურთის ფედერაციის ინფორმაციით დალას მავერისკი თანაშტატელთან ანტონიოს ეწვია და სპურსთან დაძაბული ბრძოლაში 83-88 წააგო. მატჩი ქართველი ცენტრისთვის სეზონის ერთ-ერთი ყველაზე უშედეგო გამოდგა. ზაზამ 4 ქულა მიითვალა და მოედანი მოხსნის გარეშე დატოვა. ახლა კი ვნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალ. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დაასრულდა. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.